Am testi stuis me vobrevo erti eseti kagaldi. An tetri naceri. Radet. Zevidan da itzket a esese. Da aklobit. Erti tuti ese ga agete. Da varnili tmis ori ram. Gamarjoba me vobrevo tmis tsuena. Tmis tsuena ro itzket. Kuala adamiani pirvelat rasakete. Midis kidulobs shampuni. Sausea bazari tmis tsueni satsinamdgo shampunebit. Jogi niori usmaus, jogi jethebi athasirame arsebob megobrebo. Magram skhva da skhva adamians, skhva da skhva problema ak. Shampuni pirvel rikshi megobrebo, shampunit setsulit tmis tsuena ara duros arshechirdeba. Meure ar arsebobs tmis tsuenis satsinamdgo shampuni romeli ekhimi tken geubneba es shampuni iqide da tmis tsuena shegichereps es ekhimi gakidulia meore jethi jethi dagekhmareba kargi tmis khariskshi rotma male gaizardo arsebobs jethebi svada sva jethebi magram rotsa problema shigni dan mosuli is jethits aradros ar dagekhmareba tmis tsuenashi aradros ar shercherdeba esegeti problema tmis tsuenis problemis tvis adamiani ars midis tseseri adgilde ro gaigo tken ragijirs ratoa tmis tsuena arsebob svada sva tipis tmis tsuena stresiuli ar tugak stresi mashinas itskeba tmis tsuena game არძინავს მაშინაც იწკება დ ვიტამინის ნაკლებობა მიცის თმის ცვენა თუ სვამს ანტიბიოტიკი მაშინაც იწკებს თმის ცვენა ათასი რამეა წონის მომატება მიცი უცბად წონის დაკლება მიცი დიეტები რო არსებობს იმ დიეტებმა იცის მაგრამ მე დღეს კონკრეტული რამოდენიმე ტესტი გეტყვი მეგობრებო პირდაპირ გააკეთე ეს ტესტები და გაიგებს თქვენი თმის ცვენა რატოა უცბად მიუხვდები თმის ცვენა რატოა და კონკრეტულად იმ წერტილზე შეგიძლია რომ იმუშაო. არ დაიხარჯოთ საპონებში, შამპუნებში ფული. საპონი და შამპუნის თმის ცვენა არ შეჩერდება, მაგრამ პირიქით ცუდი შამპუნმა შეგიძლია თმის ცვენა დაიწყოთ. იმიტომ უნდა არჩიოთ კარგი პროდუქტები, მაგაზეც მაქვს ვიდეო როგორი შამპუნი უნდა იკიდო ფორმე როგორ უნდა წაიკითხო, მაგრამ დღეს გეტყვი სიცხლის რომელი ანალიზი კაცმა, რომელი ანალიზი ქალმა უნდა გააკეთო, რომ გაიგო თქვენი თმის ცვენის ზუსტი მიზეზი. პირველი არის CBC მეგობრებო, აი აქ წერია CBC სრული complete blood test, ანუ ქართულად ითარგმნება სრული სიცხლის ანალიზი. Am analizat cu un gai gheps, sitzkli si khoar se vor shvidi naeri uzre debisi. Kuala cesrik si tuaris, magitas gai gheps, sitzkli si jangbadis naklebova tuaris, jangbadi miuchdeba chueni folikulamde tu ara. Es ari pirveli. Sakartveloshi memgoni saertho ejakian magas. Magram CBC ari inglisurat, tu kai laboratoriash tsakhval, itsian CBC. Meore ari megobrebo, B ჯგუფის 12 B12 ვიტამინი მეორე ანალიზი რომელი აუცილებლად უნდა გაშინდო და მესამე არის ვიტამინი D D3 გინდა კაცია გინდა ქალია აუცილებელი ვიტამინია მაგისი ნაკლებობა როცა გაქვს არ არსებობს თმის ცვენა ქალებში თმის ცვენა ქალებსი ცოტა რთულია თმის ცვენის მიზეზი, იმიტომ უფრო მეტი ჭირდება ანალიზები, რომ გაიგო თმის ცვენის მიზეზი. იმიტომ იქ შეიძლება ჰორმონების ბრალი იყო, შიკვის ბრალი იყო, ტესტოსტერონი, იმიტომ ტესტოსტერონი და ესტროგენი ქალებშიცა და კაცებშიცა. როცა იმატებიან და კაცის მაგლა მიდის ჰორმონი, ქალის ჰორმონი დაბლა წავა ქალებში, დაიწყება თმის ცვენა. Იმიტომ აი ეს ტესტები საჭიროა.
Pirvel rixi, CBC, rogorc scatchepsi, pirveli, ai sairthoromari, CBC, rogcoala uzredebi, șuidive, uzredebi, cargat, da, ce si rec, tu aris, imito, jangvadi, romiuc deba, meure aris, B, tormeti, vitamini, ideari, serum, calcium, imegovrebu. Calcium is neclebu, ba tu aris, magistui sinzaven, imito, calepsi, uprometat, ari, procentulat. Tmis calciumis naklevoba vitre katsepsi imito khalebi bavshebi rotsa arian pekzimi rotsa arian bavsheb satsmeven rdze imit sheidleba iko naklevoba calciumis calcium serumi autsil kide satsiroa iron profiles kartulet khuya rkini rkinis naklevoba tu aragak iron profile chatere tmegobrebo age es aris iron profile ერთ-ერთი საჭირო ტესტია. თქვენ ერთხელ რო აძლე სიცხლი, ეს ყველაფერი რო თulit მე, იქ შედის ყველაფერი. მაგრამ თქვენ უნდა უთხრა, მე მაინტერესებს აი ეს ტესტები. ერთხელ მიეცი სიცხლი და მოგივა პასუხი უცბად, რო რისი ბრალია თქვენი თმის წვენა, რო არ დაიხარჯოთ ყვილად შამპუნებში ფული. TSH-ი, T3 და T4. S3 ertatari TSH-ი, T3 და T4 მეგობრებო. Da vitaminis naklebobistvis, vitamini B12 და D3. Orive tmis tsvenis erti-erti qualaze didi mizezia. Ekhla davitulit hormonebis testebi megobrebo. LH. Nahe tseria. Pirvelia LH. Როცა ჰორმონის ბრალია, ეს პირველი ჰორმონია, ეს ერთ-ერთი ჰორმონია. მეორე არის follicle stimulating hormone, FSH ქვია. მეორე ჰორმონის ტესტია, FSH მეგობრებო, follicle stimulating hormone. მესამე არის მეგობრებო, serum prolactin. ეს კაცი ar sarari danishnuni ramdeni undaiko ramdeni khvevit zevit maram khalebshi mishonovania magisi satsiroba da rotsa ikneba magisi dargveva khalebshi ai akhedan shua imidan daitskeba tmis tsvena da sheileba khali katsisavit damelotde kide ari testosteroni autsileblat ეს კაცური ჰორმონია, კაცის ჰორმონი, მაგრამ არის ცირე რაოდენობით ქალებშიც არის, როცა მიდის ეს ესტროგენზე ძევით, ქალებში თმის წვენა ერთ-ერთი მიზეზი გახდა. შემდეგი არის მეგობრებო PCOS, საშვილოშნოს ჰორმონი რო არის. მაგას ქართულად ითარგმნება, ეხლა მაგის ცოტა რთული თარგმანი არის ფოლიკისტოზური საკვერცხის სინდრომი. Ეს თქვენ გენეკოლოგთან უნდა გასინჯო, ეს რა არის? ცირე რაოდენობით არის ქალს კაცის მამაკაცის ჰორმონი, მაგრამ ამ პოზიციაში როცა PCOS არის, ამას ქვია PCOS, უშვებს ბევრი ჰორმონი კაცის ჰორმონი ქალების ორგანიზმში. PCOS ქვია მაგას. ეს აუცილებლად უნდა გასინჯო, თუ ეს სიტუაცია გაქვს მეგობრებო. Rasas ginda gamoikene, rasas tsamali ginda dalie, tmis tsvena ar gacherdeba. Shendegi aris PCOD. Am situatsiasi megobrebo beuri, anu sakvertskhvedi, sakvertskhebi romodis, aram tsipe, anu aram zat egeti beuri kvertskhi amodis, romelits tsipe ar ari. Anu გაფუჩებული უნდა უთხრა თუ რა ეს სიტყვა არ ვიცი PCOD სიტუაცია და მაგას ქართულად ქვია პოლიკისტოზური საკვერცხების დაავადება ამ სიტუაციაში მეგობრებო იქნება თმა ძალიან თხელი და ვერადროს ვერ გააჩერე თმის წვენა ეს ტესტები იყოს კაცებისთვის და ქალებისთვის თქვენ უნდა გაიგო რომელი პრობლემა გაქვს აქ ამ ტესტებით თქვენ გაიგებთ ჰორმონების პრობლემაც, რკინის დაბალი არის თუ არა, ანემია, ჰემოგლობინი, ყველაფერი მოვიდა ამ ტესტებში, რომელი ჩავთვალეთ.
ekla kide erthi test romeli shegidia sakshive ga aketho sakshive ga aketer da ekla gachvenet sakshi rogor unda ga aketho es testi mainda mains tu arginda chasula magram me mains girchevs sitsklis analizi autsileblat gasaketebelia da shampuni ga ketebis meore dge erthi dge unda gasuli iko da shua tmebidan aise aiget ginda katsi khar ginda khali ეს თმები და ძალით უნდა აიღოთ და უნდა დაითვალოთ ეს თმები. 10 თმა ნორმალურია. მაგრამ 10-ზე მეტი თმა თუ მოდის, მაშინ აქტიური თმის ცვენა. ამ ტესტისთვის მეგობრებო, ერთი ესეთი ქაღალდი. ან თეთრი ნაჭერი. დადეთ. ზევიდან დაიწყეთ აი ესე. დაახლობით ერთი თუთი ესე გააკეთე. დავარდნილი თმის ორი რამე უნდა გასინჯო მეგობრებო. თმის სისქე რამდენია? ყველა თმის სისქე თუ ერთნაირია, გინდა 50 თმა დავარდნილია, ეს არ არის აქტიური თმის ცვენა მეგობრებო. მეორე. თუ თმა არის 20% თმა აქ არის თხელი და დანაჭენი სხელი, მაშინ არის აქტიური თმის ცვენა, რომელიც უნდა მოძებნო თქვენ მიზეზი. თუ მიზეზი არ მოძებნე მეგობრებო, შამპუნების რამდენიც გინდა ფული დახარჯე, არაფერი არ გამოვა. აუცილებლად ეს ტესტი გააკეთე ჯერ, აქ თუ მიხვდები 20% თმა თხელია და დანაწენი სხელია, მაშინ გააკეთე სისხლის ანალიზი, რომელიც ჩაგითვალე, აუცილებლად შეგიჩერდება თმის ცვენა. იმის მიხედვით რა პრობლემა გაქვს. კარგად იკავი, ჯამთელად იკავი და არ მოტყუბდე. ბევრი რამე არსებობს ბაზარზე, ეს თმის ცვენა აჩერებს, ის აჩერებს, ჩვენი ზეთი, ჩვენი როზმარინი, რა ვიცი, 1000 რამე იყიდება ბაზარზე. არა მეგობრებო. ჯერ გაიგე და მერე შეიძლება გამოიყენოთ თქვენი პრობლემის მიხედვით ის საშუალება, რომელიც არსებობს. Კარგად და ძალიან